ჰოლივუდში წასვლა არაკანონიერი გზით გიცდიათ? როგორ არ მისცი? დაველოდოთ პასუხი. დაგასინეთ ეს პასუხი არის. ახლა თუ არ შეცდათ ეს სიმართლე. ორი მიზეთ გეძლო ბატონო გერგო ეს მოკლედ ეს. მაშინ იყო უშუქობა. დიახ. 90 წლები უშუქობა იყო. გაჭირება იყო. მაგრამ მე გავყიდე ბინა თბილისში, ერთსახიან ბინა მქონდა მოსკოვის პროსპექტზე. შვეციის პრინცი დავატარე საქართველოში კინოთეატრებში. კინოთეატრებში, რა როგორ თუ ისე, მე ვხსნიდი კინოთეატრებს, ვალაგებდი, გოგზნელი იყო. ვალაგებდი, გავრბოდი შუქზე, შუქი უნდა მომეყარა და მე რო ვშობდი. და ამ მეთოდით ხო, დავიწყე ხალი თბილისიდან ცხეთ გასპე, აკვე ისე გადავედი მე ხაშური, ბორჯომი, შავიორე, აჭარა ეს საქართველოს ეს მე ვიარე. პატარა ფული ვიშოვე, ახლა ორი კაპიკი. აი ამას დაემატა. დაღირდა ბილეთი თქვენს ფილმზე. ესე იგი ეს იყო კუპონებზე იყო, ესე იგი სადღაც ორი ბანეთის ტოლფასი იქნებოდა. არ იყო ძვირი, მაგრამ მაინც ამ შვეციის პრინც უყურებდა ხალხი მოწონა ეს ფილმები. ახლა ერთგან როგორ აკეთებს ისე უკაცრავადა. პროსტინა ჩამომეფარებია, უბრალოდ პროსტინა ჩამომეფარებია, გამიშვა ფილმი. იმდანაც პოპულარული იყო. ვიყავით ხო, ვიყო ეს ფილმი პოპულარული და ვიშოვე პური და მივდიოდი ამერიკაში. ფული მაქვს ჯიბეში. ბინაც გაყიდეთ. ბინა გაყიდე, აქ არ მაქვს. სახლში მაქვს, ზესტაფონში მაქვს სახლი, ოღონდ ესე იგი ძველი სახლია, გადაშლილია მასავით. ძველდება. 90-იანებში ამერიკაში როგორ უნდა წასულიყავით ესე. ხო და გაჭირო მაგას გეუნებთ, ხო და აი არაკანონიერი გზით წერი, რა გასვაგეთებდი. გამოშთა ერთი პიროვნება, ოღონდ იმას გთხო ნუ დაასახელებ რა. ნუ დაასახელებ. ხო. გამოშთა პიროვნება, ესე იგი ამან ძველი ადამიანია? ა? თბილისელი არის. შენ რა მიხვდე მე ესე იგი მას ლაბარაკში. ხო და შეკრიბაო. ხუთმეტი ტექსტი ვიღავთ. დიახ. თქვენ ხართ ახლა ჩოგურთელები. შენ იქნები ტრენერი, შენ იქნებია, შენ იქნებია. ჩა დაგვირიგავს ეს პროფესია ესე იგი. არალეგალურად ამერიკაში შესვლაზეა საუბარი? დაგვირიგავს ეს პროფესიები. მე ვიყავი ესე იგი რაღაც თეატრი, დათვის, ვარცხი, თეატრი, თეატრი, დათვის, კლუბის რაღაცა მენეჯერი. მე უთხარი ქალბატონო. და რამდენი უნდა გადაგეხადათ ამ პროფესიას? 3000 დოლარი. გადაიხადეთ? ეგრევე ჩაუბარე. რით და მე უთხარი ქალბატონო, მე უთხარი. არ გინდა მე უთხარი, რეჟისორი კაცი ვარ, მე უთხარი. ვინა მაქვს ზესტაფონში, მე უთხარი. გასი მაქვს რაღაც ეს კი და არა, არა, შენ ხარ ამათი ხორვატორიო. ესენი და წაიყვანეს მის ხალხს. და ეს გაგვიყვანა ყველან ესე ესე იგი ეს 15 კაცი, ცხრებივით შევყარა საილჩოში. ესე იგი შაბათი დღე იყო. მახსოვს, იქ იყო კონსული მაშინ ტიმი. ტიმი იყო ჩემო კარგო, ესე იგი ცერუს ესა გაგენდი. იმა თვალებს იკერა, თუფლებრო დაენახა, ჩემი ხო ვიქნო, ჩონგუზელი არ ვიღავ. მიხდებოდა ნუშივე. ამ ბიჭმა ესე იგი ერთი საათ ნახევარი გვაგლახავ ეს 15 კაცი. რაღაცები შეკითხები დაგისვა იმ ბიჭში, მაგრამ ეს თუფთა იყო ყველაფერი. და საბოლოოდ უარი ჩაგირდეს? უარი გითხრათ ამერიკამ. ესე იგი 7 წელი ვიყავი ამერიკის წერი, ის რაღაც ჩაარტყა მამაში. რაღაცა ჩაარტყა, ამის და არის ეგ რო მე 7 წელი მოქცეს ქვეყანაში შესვლის აგძალვა? წერი ვარ ესე იგი ამერიკის 7 წელი. ასე გამიკეთეს ხო? ანუ თაღლითობის მსხვერპლი გახდი. ასე გამოდის ხო, ასე გამოდის. მეორე დღეს მაუნებოდი ნახლა. მაგას დაანებად მე მომთავიო. დაგიყვანთ მექსიკაშიო. ჩაგაჭეთ ბოჭკაშიო და გადაგიყვანთ. ხო. მე უთხარი ქალბატონო ხო საბოჭკაკაცი ვარ გასა. აი ესეთი არალეგური გზით ვცდილობდი ბატონო ჩემ გადასვლას.